Eu te culpo a você, não? ეროვნული მოძრაობიდან წარმომადგენელი ეროვნული მოძრაობის 9 აპრილი არის ეს დამოუკიდებლობის აქტის დღე, როდესაც ბატონმა ზვიადმა გამოაცხადა წლის თავზე გამოაცხადა რომ არის ეს გამარჯვების დღესასწაული და აქტის ხელმოწერების გახდა. სისხლი ამდენი ხალხი დაიღუპა და ამის შემდეგ მოხდა დამოუკიდებლობა ისევ. 18 წლისასი ვიცოდით რომ იყო, მაგრამ შემდეგ უკვე იყო ეს და აი ეს არის ევანგელე დღე ყველა ქართველმა, ყველა ადამიანმა საქართველოში ცხოვრებმა უნდა აღნიშნოს. პატივი მიაგოს, უბრალოდ პიჯვარი გადაისახოს, მეტი თუ არაფერი. მაგრამ სამწუხაროდ არ ხდება, არც ერთი სკოლა დღეს არ მოსულა. და ძალიან მიმდება, ძალიან. 29 წლიდან მოყოლებული დღემდე ვიღავი რომ მოძრაობაში, არ ვიცი, არ დაკულებია არაფერი. მაგრამ როგორც მაშინ თავით გაიფიერებული ჩემი მოწოდებაა რომ ესე დღეს საქართველოს ხომ გაიფიერებული და იყოს იგივე რაც იყო 99-ზე ჩემი მოწოდება ის არის უნდა დავიწყოთ ყველაფერი რაც არსებობს ის ურთიერ შორის და ვაშენოთ საქართველო და ჩვენ მომავალშირებს ამოვა კარგი ათელი საქართველო ესე იგი და როგორც ეკადრება ქართველი ეს მოყოლებული პირველი საუკუნიდან დღემდე ჩვენი ხალხი არის უდესი კულტურის ადამიანები და მე მინდა რომ ეს ჩვენ არ გაუთვლელი ლერწამის ღერი კუჩმინდებლად რომ იყოს. ათასი გული ერთად რომ ქონდეს. ათას გულს ერთად ამოიჭრი. ანუ ამას არ გამიგები მაქსიმ კაცები უცა დაგიჭრი. ათას სალამურს გავს გუგუნი ერთად ამღერი გულის მთები თუ ამ სიმღერის გულის მარგუნი ბარც სიკბილისთვის დაგონდურები ერთ საწყალ პოეტს ამაზე მეტი. ნამუსიც აღარ მომეთხოვება. Там этот гузе, тут я сам это мать твою маму сусу не скажу.